საინტერესოა. ეს მოზაიკა არის ერთ-ერთი უნიკალური მოზაიკა, რადგან ჯერ ერთი არის გაკეთებული სმალტით, რაც პრინციპში ძალიან გავრცელებული არ არის. საქართველოს ტერიტორიაზე ძირითადად კეთდებოდა კერამიკით. ეს მოზაიკები და რაც შეეხება სმალტას, მსგაცლებით ნაკლები ნიმუშები გვხდებოდა საქართველოში. ჩვენ აღმოვაჩინეთ ეს მოზაიკა, რომელიც არ იყო ნახსენები არსად, არც ერთ წყაროში. ჩვენ გავაკეთეთ სრული საქართველოს მასშტაბით მოზაიკების აღწერას. ანუ შევქმნით კატალოგი, გავაკეთეთ საიტი, სადაც შეიძლება მოიძიოს ყველა მოზაიკები, რაც კი აღწერილია, 300-ზე მეტი მოზაიკა არის ამ კატალოგში შეტანილი და თავის ლოკაციებით და ასე შემდეგ. დიახ. We are trying to sort it out, to get these fragments out of the dirt, to later move them from our property. And also beyond that, we are collecting the separate pieces of mosaics. They are called tessers, basically these small colored glass pieces which are used to creating the mosaics. რეაქციაზე რომ მოგიყვეთ იმ ადამიანების, ანუ საქართველოს მოსახლეობის რეაქციაზე, რეაქცია არის ძალიან სხვადასხვანაირი, ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან. ზოგი თვლის, რომ ეს მოზაიკები არის საბჭოთა, ასე ვთქვათ, გადმონაშტი და ამიტომ უნდა დაინგრეს. მაგრამ ზოგი აღიქოვს როგორც ხელოვნების ნიმუშს და ზუსტად ეს არის ჩვენი ფონდის პოზიცია, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ისტორიის ნაწილი, ეს არის ხელოვნების ნიმუში უწინარეს ყოვლისა და ამიტომ აუცილებლად უნდა შენარჩუნდეს. ზოგადად მოზაიკა იქმნებოდა მთელ საბჭოთა კავშირში, ყველა რესპუბლიკაში და ასე შემდეგ, მაგრამ საქართველოს ცოტა განსხვავებულია ამ რესპუბლიკებისაგან, იმიტომ რომ თვითონ მოზაიკების სიუჟეტი უფრო ბაზდება, ასე ვთქვათ, ქართულ ფოლკლორზე, ქართულ იდენტობაზე, რაღაც აი ესეთი სიუჟეტები არის გამოყენებული, რაც პრინციპში ახასიათებს ჩვენს ეროვნულ სულს და თქვენ რომ დააკვირდეთ, აი ჩვენ კატალოგში რომ შეხვიდეთ, აი ის ნამგალი და ურო პრინციპში არც ერთ მოზაიკაში არ გვხვდება. ანუ ეს საბჭოთა სიმბოლიკა საერთოდ არ ხვდება. როგორ ახერხებდნენ ქართველი მხატვრები ამას იმ ეპოქაში, არ ვიცით, მაგრამ ახერხებდნენ და მთელი აი ეს ჩვენი რაღაც წინაპრების გადმონაშტი არის ჩაქსოვილი ამ მოზაიკის დიზაინზე. Very ecological from my side, so I will go out. ქართული პოტენციალი შემოქმედებითი ჩადებულია მოზაიკაში და გვინდა თუ არ გვინდა საბჭოთა წარსული ჩვენი წარსულია, უბრალოდ ის უნდა გადავიაზროთ. გასაგებია რომ მას აქვს ნეგატიური ელფერი, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ უბრალოდ დავივიწყოთ. მას სჭირდება გადააზრება. სავარაუდოდ ამისთვის ყველაზე სწორია რომ გამოყოფილი იყოს მაინც ცალკეული სამუზეუმო სივრცეები, პარკები, კვლევითი ცენტრები იყოს ამ პარკებთან მიმაგრებული და გადავიდეს თქვა სხვადასხვა ნიმუშები აი ამ სამუზეუმო სივრცეებში. The previous one was very typical to the Eastern
culture. განსაკუთრებით თბილისშია ძალიან ხშირი შემთხვევები ბარბაროსული მოპყრობის, იმიტომ რომ რეურბანიზაციის პროცესი მიდის აქტიურად, შენობები იცვლიან ფუნქციებს, ხდება მათი პრივატიზაცია და შესაბამისად აი ამ დემოკრატიზაციამ ურბანული სივრცის გამოიწვია ის, რომ ვიღაცის კერძო საკუთრებაში მოხვედრილი შენობა უცბად აღმოჩნდება, რომ პლუს აი მოზაიკით არის შემკული და უკვე მოზაიკის საკითხიც აღარ არის ხოლმე გადაწყვეტილი.